Virazem de bariz, mi-a dat pantele imunis sahelobis, adris, domn Sahuri, sabatriarhus, sazgul de vostan, octiertop, sam Sahuri, seurip, ecanuzi, Iacob Mahnia, șulica, floc, ce engade, sam stumari, domn Fidobis, mama Iacob, filozof Georgovas, domn Stai, sam Skilocat, idi madlobarom, hart, ce engade, madlobat, kait, domn Skilocat, Georgovas, șeguetios. Zalien, idi madlobat, ratkma unda, ce engade, sa saubro tema, trei, smenda Georgii, ma se unda, vi saubro. Garda emisarom, uamrau Adamians, uamrau Cartwell Mamakats, cuia dreptul mi-a dat idmuțame Georgi Saheli. Ce ni mi-a dat uam tricet, mi-a dat Georgi Smimarci, uarotrom, a iubat huștibat oneșul Snobel, se tocmai virau ich senot, arar se vop sport, suida magalim tarom, zec, arid dreptul mi-a dat Georgi Seclesia. Vini coț, mi-a dat idmuțame Georgi Dar, atunci cu ars Cartwell, epsis cancer cu trebuie. Gamut Matsuari, Samas Samusta Hutit, Minda Georgian, Oveli Dre, Sakartoloș, Cartoli Adamianis Twist, Minda Georgistan, Odaka Shrevulian, Ovel Dres, Sadrat, Romeligat Sopelshi, Tukalakshi, Arinish Neber, Romelimet, Adrist, Minda Georgis, Adrist, Resasau. Minda Georgi, Aris, Didmoz Ami, Rogort Maset Odeba, Mraval, Nebata Dam Tmeneli, Iskahldat, Mesa Mesaukunis Polos. Ცხოვრები ქრისტიანი ადამიანი, რომელიც ეწამა იმპერატორ, რომის იმპერატორ დიოკლეტიანეს დროს. Ესე იგი, ქრისტეს იესო ქრისტეს შემდეგ მოციქულებივე დაითმენენ მრავალ დევნას. Ანუ ქრისტიანობა იდევნება პირველი სამი საუკუნე, 300 წელი. Ვერ იღებს წუთი სოფელი ქრისტიანულ სულს, ქრისტიანულ მორალს, იმიტომ რომ სამყაროში შემოვიდა ახალი რეალობა. Sulieri, zeciuri realoba, da, cuti sopli satvis, a ies quelaperi, is sulieri realie, bigo mi uheberi. Amitom, pirvelikshi, vidrec mi da Georgis ušualot, ame baze, gaomahulot, uradreba, ratom gačnda es, moc ame oba, ra, sapudzule mravali, sapudzule konda, magram, erterti, aris isrom, kristianebi, ar აღიარებდნენ მრავალ ღმერთობას, anu ღმერთებს, იმ ღმერთებს, ცრუ ღმერთებს, კერპებს, თაყვანს არცემდნენ, რომელიც რომში, რომის იმპერიაში მრავლად იყო. Რომს, რომი, რომელიც ესე იგი მრავალ პერიფერიას, პერიფერიას მოიცავდა მაშინდელ სოფლიოში, აი რომში იკრიბებოდა ამ ხალხებისა და ერების და ეთნოსების ღმერთებიც და ნუ ყველა შეეძლო თავისი ღმერთისთვის თაყვანი ეცა და ასევე ღმერთად იყო აღიარებული თავად იმპერატორი. Ხო და აი ეს პირველ რიგში ამ ღმერთების დაგმობა და ართაყვანის თემა პირდაპირ პოლიტიკურად ურტყავდა იმპერატორსაც, რადგან მას არ აღიარებდნენ როგორც უზენაეს მართველს და ღმერთთან გათანოსწორებულს. Სხვათა შორის აი ეკლესიის ისტორიიდან ჩვენ ვიცით, რომ პირველი სიტყვა ათეისტი ეწოდათ ქრისტიანებს, რადგან ოთეოს არის ღმერთი. Anu teisti ari ghmertis taqvanis tsemeli da radgan isini romis ghmertebs da tavad imperatorsas taqvans arsemdnen ezodat ateistebi radgan khristianebi ert ghmertianobas aghiarebnen samdat erti ghmerti da mati tskhovrebis tsesi is khristianuli khriste ieso khristes tsnebebis datsva romelsats ra tsesitats isini tskhovrobnen romelsats itsavdnen ai es qvelaperi mashindeli sazogadoebistvis romelits კერპტ სახურების სიბნელეში იყო, ცოდვაში იყო, მიუღებელი იყო. Ამიტომ თუ რამე უბედურება იქნებოდა, ესე იგი რომის იმპერიაში ყველაფერს ქრისტიანებს აბრალებდნენ, მიუღებელი იყო როგორც თქვით მათი პოლიტიკური განწყობები, რადგან ისინი ზეციურ მეუფეს ერთადერთ წარუვალ სამეფოს და მეუფეს იესო ქრისტეს აღიარებდნენ და მათთვის თუმცა ქრისტიანები კარგი მოქალაქეები იყვნენ, ყოველთვის იხდიდნენ გადასახადებს, ეს რომის ჩანაწერებიდანაც კარგად ჩანს, ისინი არასდროს არ ჯანყდებოდნენ რაღაც სოციალური თუ პოლიტიკური წესწყობილების მიმართ, მშვიდა ცხოვრობდნენ როგორც მოქალაქენი, მაგრამ ასრულებდნენ თავის შინაგან მოწოდებას, რაც იყო აი ეს იესო ქრისტეს მცნებების დაცვაც და ამ მცნებებით ცხოვრება. Მაგრამ აი როგორც ესე იგი მაგრამ როგორც უკვე ვთქვით, ქრისტიანები აღმოჩნდნენ წინააღმდეგობაში იმ გაგებასთან და სოფლახკმასთან, რომელიც მაშინ არსებობდა. Და 10 დევნა ვიცით ნერონიდან დაწყებული და აი მეათე დიდი დევნა იყო დიოკლეტიანეს დროს ქრისტიანების მიმართ. Სხვათა შორის დიოკლეტიანე გამოირჩეოდა შემწყნარებლობით ყველა რელიგიის მიმართ, მათ შორის ქრისტიანობის და სადაც
მას ჰქონდა ნიკომიდია იყო ქალაქი, რომელიც შემდგომ ბიზანტიის ერთ-ერთი დიდი ქალაქი გახდა. Მას ჰქონდა რეზიდენცია ამ ქალაქში და აი ამ ქალაქში დართო ნება, რომ ისეთი დიდი ბაზილიკაც კი აეშენებინათ, რომელიც 20,000 ქრისტიანს ერთბაშად იტევდა. Მაგრამ მოხდა შემდეგ რა, რომ ეპიდემიები, შიმშილობები, მიწისძვრები იყო, რაღაც მიყვა ერთმანეთს და ქურუმებმა უთხრეს იმპერატორს, რომ აი გაბრაზებულია ღმერთი ჩვენზე და ეს ალბათ არის ქრისტიანების ბრალი. ალბათ არა, ქრისტიანების ბრალი. Da, ისინი თქვენს ღმერთობასაც, მეუფებასაც არ აღიარებენ და აი ესე გამწარებულმა დიოკლეტიანემ დაიწყო ქრისტიანებს დევნა და საზოგადოებისთვისაც ხო უნდა აეხსნა, რომ რატო იყო ეს ეპიდემიები, იმიტომ რომ საზოგადოება და ადამიანები დღესაც და ყოველთვის ეთხოვენ პასუხს, რომ რატომ ხდება ასე, რატომ გაწყრა ბუნება ჩვენზე, რატომ გაწყრა ღმერთი ჩვენზე და ეს ადვილი გადასაბრალებელი იყო ქრისტიანებზე და დიდი დევნა დაიწყო, გასცეს ბრძანება ყველა პერიფერიაში და პროვინციაში, რომ დაიშჯებოდა ის მართველი, ვინც ქრისტიანებს არ აწამებდა სასტიკად და არ დევნიდა. მათ შორის წმინდა გიორგიც სწორედ აი მეათე დევნის დროს ეწამა და გამოფწყინდა თავისი სასწაულებით, რომელიც ღმერთმა მას არ გუნა, თავისი დიდი დამთმენლობით, გაუტეხლობით, ვაჟკაცობით და ძლიერებით წმინდა გიორგი გამოფწყინდა. წმინდა გიორგის პიროვნება, აი როდესაც ჩვენ სხვათაშორის უნდა ითქვას, აი რა არის მოწამეობა, სახელი მოწამე რას ნიშნავს? მოწამე ნიშნავს ადამიანს, რომელიც თავის სიცოცხლის ფასად ამოწმებს იმას, რომ რაც იესო ქრისტემ თქვა, რაც სახარებაში წერია, ეს არის რეალობა და ეს არის ეს ყველაფერი, რაც იესო ქრისტემ ჩვენ ცნებები მოგცა, ეს შესაძლებელია, რომ ადამიანმა ამ ცნებებით იცხოვროს, სახარებისეული სულისკვეთებით იცხოვროს და რომ იესო ქრისტეს სამეფო, მისი მეუფება, სასუფეველი ცათა, რომელიც აქ ამ ცხოვრებაში ადამიანის გულში დგება, ხოლო შემდეგ უკვე სამერმისო სამყაროში, რომელსაც ჩვენ ველით, სულიერ სამყაროში, საუკუნო სუფევაში, ეს ქრისტეს მეუფება გაიშლება და თელ ცას და თელ დედამიწას მოიცავს, ეს რომ რეალობა, ეს რომ არა მარტო თეორია ადამიანის, არამედ ეს განიცდება ადამიანის გულით და ეს გამცდელობა იმდენად ძლიერია, იმდენად რეალურად აღკმადია, რომ ადამიანები აგერ თავის სიცოცხლესაც კი წირავდნენ ამისათვის. წმინდა გიორგის აი დიდ პიროვნება ჩამოყალიბება, ეს არ იყო ერთჯერადი მოვლენა. ის ამისთვის წიფდებოდა. ყველაფერი სათავეს იღებს ბავშვობიდან, ოჯახიდან. მისი დედა და мама მორწმუნეები გახდნენ, ქრისტიანები და მამამისი, რომელიც კარგი პიროვნება, პატივცემული პიროვნება, ჯარისკაცი გახდა ისიც. ისიც ერთ-ერთი დევნის დროს, როგორც ქრისტიანი მოწამეობრივად აღესრულა. ისე რომ წმინდა გიორგის ჰქონდა ძლიერი მაგალითები თუ როგორ უნდა ეცხოვრა და რას ნიშნავდა ქრისტიანობა, რომ ქრისტიანობა ეს იყო მდგომარეობა, რომელიც ესე რომლითაც უნდა გეცხოვრა. აი შეიძლება რომ ადამიანმა მაგალითად უწოდოს თავის თავს, რომ მე ვარ ექიმი, მაგრამ მას არ ქონდეს არანაირი სამედიცინო განათლება, არ ქონდეს საექიმო პრაქტიკა, ხო? Ну, სახელად დარჩება. აი ასევე შეუძლებელი იყო მასში პირველი ქრისტიანებს, რომ გერქვას ქრისტიანი და შენ არ ცხოვრობდე ამ ცხოვრების წესით. ამიტომ ქრისტიანობა პირველ რიგში ცხოვრების წესს ნიშნავდა. აი ქრისტიანულ პრინციპების მიღებას და ცხოვრებაში გატარებას. ისე რომ წმინდა გიორგი ესეთი ძლიერი და მძლავრი მაგალითით აღიზარდა. ის ქრისტიანობის და იესო ქრისტეს მიმართ არჩევანს აკეთებს თავის ცხოვრებაში ყოველ წამს და ყოველ წუთას და მწიფდება იმისთვის, რომ როდესაც დადგება გადამწყვეტი მომენტი და დადგა ეს მომენტი, მან გააკეთა სწორი არჩევანი. იცით, ცხოვრება ალბათ ყველა მეტნაკლებად იცის და წმინდა გიორგი ეწამა, თქვენ იცით, რომ საქართველოში 23 ნოემბერი, ასას დღეს აღნიშნავთ, ეს არის ბორბალზე მისი წამება. თავის მოკვეთა არის 6 მაისს აღნიშნავთ ახალი სტილით და უფრო სწორედ ახალი სტილით 6 ისე, ესე იგი 17 აპრილს აღინიშნება ძველი სტილით, მაგრამ ჩვენი კალენდრით 6 მაისს. ხო, როგორც 10 ნოემბერს აღნიშნავთ ორჯერ. დიახ, აი ეს ამბობენ რომ გარდამოცემით და ბევრ კირიონ კათალიკოსს აქვს ჩანაწერი არსენი ყალთოელს,
რომ წმინდა ნინოსთან ერთად მის გადაგებასთან შემოვიდა, ერთად შემოვიდა წმინდა გიორგის აი ეს პატივისცემა, წმინდა გიორგის ცხოვრების შესახებ ისტორია, წმინდა ნინომ შემოიტანა, ანუ ქრისტიანობასთან ერთად შემოვიდა წმინდა გიორგის პიროვნებაც ჩვენ შორის და ამიტომ არის დიდი სიყვარული ქართველებს წმინდა გიორგის მიმართ, აი რადგან ქართველი ერი სულ ბრძოლაში იყო, მებრძოლი ხალხი იყო, მეომარი ხალხი, რაინდი ხალხი და წმინდა გიორგი მათთან სულისკვეთებით, აი ესე მსგავსებით ახლო გახლდათ. ზოგიერთ წყაროებში ის კი არის ნახსენები არის და მოხსენიებულია წმინდა გიორგი როგორც ქართველი. დიახ, რადგან ის წარმოშობით კაბადოკიიდან იყო, ასევე კაბადოკიიდან იყო წმინდა ნინო და ისინი ესე წმინდა გარდამოცემით ვიცით რომ ისინი ნათესავები იყვნენ ერთმანეთის და წმინდა გიორგის მოწამეობა რატო იყო რეზონანსული მაშინდელ სამყაროში? იმიტომ რომ აი ელიტიდან გამოსული ქრისტიანის წამება იყო უფრო ვრცელდებოდა და ასე ვთქვათ, აი შოკის მომგვრელი იყო მაშინდელი საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ გასაგებია ღარიბ ადამიანს, გლახაკს, მონას არაფერი არ აქვს დასაკარგი, ასე ფიქრობდა მაშინდელი ადამიანი, მაშინდელი სოფხედველობა ესე იყო, რომ არაფერი არ აქვს დასაკარგი და რა ეხლა თუ რაღაცა თავის იდეა აქვს სწამს მარადიული ცხოვრება და სამეფოში თავისუფლება ქრისტეს სამეფოში, ნუ ამისთვის თავი გასწიროს რა მოხდა. მაგრამ ადამიანს, რომელსაც ყველაფერი აქვს, კარიერა, რომის არამარტო მოქალაქია და უამრავი უფლებების მქონია, არამედ ის არის რომის იმპერიის ერთ-ერთი წარმატებული მოხელე და რომის იმპერია რა იყო? ეს იყო ჯარზე დამყარებული იმპერია და ჯარისკაცობა იქ ყველაფერს ნიშნავდა, მხედართავრობა ყველაფერს ნიშნავდა, ქონებას, ძალაუფლებას, პატივისცემას, პრივილეგიებს. აი ამ ყველაფერს რომ თმობ, აი ამ პრინციპების გამო, იესო ქრისტეს რწმენის, ცოცხალი რწმენის გამო, აი ეს იყო ძალიან რეზონანსული მაშინდელ საზოგადოებაში და ეს კიდევ ერთხელ არწმუნებდა ყველას რომ იესო ქრისტეს რწმენა, იესო ქრისტეს პიროვნება იყო რეალობა, სინამდვილე. ისე რომ მაგეთ ჩვენ ვიცით წმინდა გიორგის წამების შემხედვარი, თავად დედოფალი, აი დიოკლეტიანეს მეუღლე ალექსანდრა მოიქცა, ჯალათებიც კი რომელიც აწამებდნენ მოიქცნენ ქრისტიანობაზე და წარმოიდგინეთ 23 ნოემბერს მოხდა ეს ბორბალზე წამება. ჩვენ აღვნიშნავთ, აი რას ნიშნავს ყველა წმინდანის რომელიც კალენდარში არის შეტანილი, ხო, ძირითადად გარდაცვალების მომენტს აღნიშნავ ჩვენ ვიხსენებთ. მაგრამ უშუალოდ მოწამეობის შუაგულში აღნიშნო ერთ-ერთი ფაქტი, მოწამის ერთ-ერთი ფაქტი, რომელიც მან დაითმინა. აი ეს არსად არ არის. და მათ შორის აი ქართველმა ადამიანმა იმდენად შეიყვარა წმინდა გიორგი, იმდენად ახლო იყო მასთან, რომ რაღაცნაირად თანაზიარი რო ყოფილიყო იმ გაჭირვებებშიც და იმ ესე იგი მძიმე მდგომარეობაში, რომელიც წმინდა გიორგიმ გადაიტანა, ამიტომ აღნიშნავს ამ დღეს, თითქოს უერთდება, თითქოს ნუგეშინისცემს, თითქოს თანადგომას უცხადებს წმინდა გიორგის. და 6 მაისამდე წარმოიდგინეთ 6 თვე რამდენ ტანჯვას გადაიტანდა წმინდა გიორგი. ეს რომ არ ვიფიქროთ, იცით რა არის, რომ აი ეს მოწამეობა შეიძლება იყოს რაღაც ემოციური მდგომარეობა, უცბად მოგთხოვეს რაღაც ღალატი და შენც უცბად ემოციურად უარი თქვი და ამისთვის თავი მოკვეთეს. მაგრამ როდესაც გაქვთ ტანჯვის სავსე ამდენი პერიოდი დაფიქრების, გაანალიზების და შენ მტკიცდები რწმენაში, მტკიცდები აი ამ გადაწყვეტილებაში, ეს ნიშნავს რომ რომარა ღმერთის თანადგომა, რომარა ღმერთის მიერ მადლის მიცემა ადამიანს, ეს ადამიანურ შესაძლებლობებით, რესურსებით შეუძლებელი. სხვათა შორის ჩვენ უნდა ვიცოდეთ ერთი რამ, რომ რას გვასწავლის წმინდა ეკლესია. ერთადერთი ადამიანი, ვინც მხოლოდ როგორც ადამიანმა დაითმინა ტანჯვა და წამება, აი ასე ვთქვათ ღმერთის მიუხმარებლად, ღვთაებრივი მადლის მიუხმარებლად და როგორც ადამიანმა იტვირთა, ეს იყო იესო ქრისტე. იესო ქრისტემ ჯვარზე მოკვდა და ეწამა როგორც ადამიანი. დანარჩენი ყველა ადამიანს, ჩვენ ვიცით ახლა ჯვარცმაზე დიდი სისასტიკეები ვიცით, ახლა ცოცხლად ატყავებდნენ ადამიანს, აგერ წმინდა გიორგი ბორბალზე აწამეს, მერე კირით გახურებულ ესე იგი ქვაბში ჩასვეს, შემდეგ რკინის გავარვარებული ქალამნები ლურსმები ჩააცვეს და ასე შემდეგ. ეს არანაკლები სიმწარეა ჯვარცმასთან პარალელები რომ გავავლოთ. მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ყოველ ადამიანს, ყოველ მოწამეს
ეხმარებოდა ღმერთი უშუალოდ. ღვთის დიდი მადლი ეხმარებოდა. Da, mat, sore da, madlis meșe obicezles, am didi grandiozuli, ai seti, ame bebista, ai seti, șeci robis datmena. Da, Hristos e cule. Rače, heba agnișnas. Rogor agniș ne boda adre, diorgova, rogor agniș naut, ahla, da, și da, citeva, istit, hoacrom, ai rat om agniș naut, creștiane bi, ise trebs, romelis, garda, soale bistria, romelis, muțame obrivitre, ai am. Dia, dia. Tema standard, așa vreți răsărit bizele, obțin. Ibat, nu ai cei ne-a drevan del drezut cu trotit costana ziare bari, tanat gomat, mîndă Georgistuis, rom miserter tânjva sau nișnăt. Magram zirita dat, au nișnăt. Cei ne mîndă nebis gardat sau lebis drept. Scolot, cu tishobli shobas au nișnăt. Ioan natlis natlis semli shobas, da matzchovri shobas. Nu matzchovar casa gebei, sar gan cât se bulze. Cutisa, magram cu tishobeli da Ioan natlis semli bav shobidan. Часа хвистанаве იყვნენ მადლით ღვთის მადლით სავსენი სული წმინდის მადლით სავსენი მაგრამ დანარჩენი წმინდანები და ადამიანები ქრისტიანულ ისტორიაში ისინი იბადებოდნენ როგორც ჩვეულებრივი ადამიანები იყვნენ ჩვენნაირი და მათ დღითი დღე მოღვაწეობით მოიპოვეს სული წმინდის მადლი და ეს გარდაცვალება თავის მოკვეთა ეს მოწამეობა იქნება თუ აღსასრული იქნება უბრალოდ ადამიანის ის რომელთა ჩვენ პატივს ცემთ და პატივს მივაგებთ წმინდანებს ისინი გარდავიდნენ რა საუკუნო სუფევაში ამ ქვეყნიდან ეს არის მათი ასე ვთქვათ სულიერი დაბადების დღე როდესაც დასრულდა ეს მიწიერი ყოფა ხორჩი ყოფნა და ისინი მარადიულობაში გადავიდნენ ეს არის ამ დღეებს აღნიშნავთ ჩვენ ესე იგი განსაკუთრებით როგორც მათ სულიერ დაბადების დღეს და ჩვენ ერთმანეთს ვულოცავთ Da, დღესაც გაცემის დაწყებისას ვთქვით რომ დღეს გიორგობას ვზეიმობთ. წმინდა მართლმადიდებელი ეკლესია აღნიშნავს გიორგობას და ზეიმობს მას. Და ის სწორედ ახლა თქვენ რასაც ბრძანებით მამა იაკობ ანუ ეს ზოგისთვის გაუგებარია რომ ასეთ შემთხვევაში როდესაც არის მოწამეობაზე საუბარი ასეთ აღსასრულზე ხომ საუბარი რატომ აღინიშნება რატომ ზეიმობთ? Radgan, ai cristianoba, tavi sulis petrebit, ari paradoxul. Shen idevnebi mitsierat, ehat smida Gheorghi, chven ro mitsierat ce vapasot. Smida Gheorghi, tsarumatebelia, ho, mitsier ritualsazrisit. Ma qualaperi dakarga, koneba, dideba, pativiscema, sazogadoeba, shi gardaitsvala. Kiek survili iqo, ratkma unda, smida Gheorghis, magra mitsier ritualsazrisit, qualaperi dakarga, tavadari tanjuli, tavadari damartsxebuli. Მიწიერ განზომილებაში, მაგრამ არის გამარჯვებული სულიერად. Როდესაც ჩვენ გამოსახავთ ზოგჯერ გველეშაპის ნაცვლად იმპერატორს, იმ იმპერატორმა დააჭრა თავი წმინდა გიორგის, მაგრამ ჩვენ გამოსახავთ რომ იმპერატორი არის მისი ლახვრის ქვეშ წმინდა გიორგის, რატომ? ეს არის ქრისტიანული პარადოქსი, რომ დევნილი ამ წუთი სოფელში, შევიწროებული ამ წუთი სოფელში სულიერად გამარჯვებულია მარადიულობაში და მარადიულობა და სულიერი სამყარო იმდენად აღემატება მიწიერს როგორც სადა მიწა როგორც აღემატება მიწას აი თქვენ აღნიშნეთ ძველად როგორ აღნიშნავდნენ სხვათა შორის ძველად აღნიშნავდნენ რა თქმა უნდა დიდი ზეიმურობით და აი საკლავების თემა რო არის მაგალითად სხვა არის ხარი უყვართ ადამიანებს რომ რაღაც რელიგიური მოთხოვნილება აქვთ თუნდაც რომ განსაკუთრებულად პატივი სცენ წმინდა გიორგის და რაღაც საკლავს კლავენ აი ასე იყო, რა თქმა უნდა, ამას არ აქვს არც რიტუალური სახე, ამას არ აქვს თავი შესაწირი, ჩვენ ვიცით ქრისტიანობაში ეს არის გული დამდაბლებული, სული დამდაბლებული და ღვთისმცნებები შესრულება, შინაგანი ადამიანური, შინაგანი სულიერი ცხოვრება, ეს არის თავი შესაწირი. Ღმერთს ამან ადამიანს უნდა გარეგნულად გამოხატოს. სხვათა შორის ეს ტრადიცია მოდის საიდან რო? აი მაგალითად ალავერდში, წმინდა გიორგის სახელობის ალავერდში ალავერდში რომ მიდიოდნენ მთელი ოჯახი, მთელი ზოგჯერ მთელი თემი, ნათესაობა, მათ მიყავდათ რა თქმა უნდა საკლავი, მათ ხო საჭმელი სჭირდებოდათ, ზეიმობდნენ, მიდიოდნენ კარვებით, რამდენიმე დღით მიდიოდნენ, ზოგჯერ ერთი კვირა გრძელდებოდა ეს ზეიმი. მაშინ კომუნიკაცია ასე ხო არ იყო რომ ადამიანი ხო სწრაფად გადაადგილდეს. მიდიოდნენ ნელა, მიდიოდნენ ბავშვები მიყავდათ, იქ რჩებოდნენ რამდენიმე დღე, კლავდნენ ამ საკლავს, ერთმანეთს უნაწილებდნენ. ეს იყო სიყვარულის, აი ეს იყო აღაპი, აი როგორც პირველი ქრისტიანები აწყობდნენ ერთმანეთის პატივსაცემ, ერთმანეთის მანუგეშებელ ქრისტიანულ საღამოებს, სადაც ისინი საუბრობდნენ ღმერთზე, საუბრობდნენ
uziarebdnen ertmanets tavis azrebs, tavis pikrebs, uakhlovdebodnen ertmanets, ise rom tsminda Georgi zeimebi da sva zeimebits, ra tkma unda, mara tsminda Georgi didi mishovt, radgan kartvelma adamianma ase sheiqvara, tsminda Ninos შემოსვლისთანავე, ქრისტიანობასთან ერთად, იესო ქრისტესთან ერთად, მისი დიდი მოწამე გიორგი განსაკუთრებულ შეიყვარა, აი განსაკუთრებულ ზეიმურობით აღნიშნავდნენ ამ დღეებს და ცდილობდნენ, რომ თავის ტერიტორიაზე სხვაგან წასულიყვნენ, სხვა სალოცავი მოელოცათ და იქ პატივი მიეგოთ იმ ტაძრისთვის და სალოცავისთვის და ასევე აი ერთად ყოფილიყვნენ სიყვარულით და რწმენით. Mama e cu tocmai cerpta panisema axenet, cu tocmai sau barșida, zalien s-a interesat, e zis perioada de rodisat, smina Georgi Mogoace obda. Ra rogo redzleva, zala se trosta, ranice, smasim zala srom, ebrzolo sam cerpta panisema, zahardat musar, utari sarc mnueba, da, ce ebrzolo s bolom de mters. Tatara Shavaria e sam hela sulieri zala mudzebno, și în stau și romici, ra mogelis, și am gzaze, cristianobis gzaze, da, mai înțeles că da, tu și-ai întrebat. Da, pirul și-ai întrebat. Da, pirul și-ai întrebat. Ce-i ulocat, te-ai întrebat, magitomat, ulocat, rom, sulier gamarđoba, ulocat, pirul și cristiane, bi-ai întrebat, mosahele, ulocat, rom, șeți, iot, mosahele, smindani, mat, sulier, da, horebași, da, tu horțiel saci roebepși, da, asta și-am dat. Radșehe, bai am zala, ce nu-i sau vrei tu, cu eroai, cu tismul, merti ganațlire, cu merti. Tis madli aris adamianta, romelic es madli, ezleva adamians, ovel dghiurobashi, sori archevanit, Kristes tznebebis shesrulebit, Sakharebis euli tskhovrebit, eklesiuri tskhovrebit, eklesii saidumluebebshi tanamonatsilaobit, ikidan aia madlis tsqarostan tanaziarebit, adamians ezleva madli, zala pirveli rikshi daturgunos. Tavari kerbi, itsit, bevri kerbebi arsebobda samqaroshi. Ce ne hla, sa zugadoi, agaravart, kerp sahur, magram. Erti kerpi, romelic, oveltui sarse bobda, dresa, sarse bobda, esaris, da ungreveli, hšišem tvoiaș, kerpi. Dar romelic, zalien didi, brzola, știrdeba, martla, zalien didi, madl mosileba, gadzlireba, tisagan, es kerpi, ari sakutari egoism, sakutari tau. Ai, tmida Georgi, pirueli, kšies omi, da brzolam, tauari, muigu tau istausta. Când gonia ta se haver donati, hot mi da Georgi se moțame obada, asem subukat arame miroars Christe, da, da, itmina, ase gaci, es hoșinagani brzolaiho, Adamia Shoris, Adamian Rogurt Smith, Eriar Seba, Romel și Cibadeba, Adamian Rogurt Suli Eriar Seba, Esarich Idil, Esarim Zime Brzola, Esarich Elaze Sastik Brzola, Romel, Adamian Shignit Mim Dinareops, da, Erterti Kada Gebeli. Misut mi deso basu quars moqana kholme khshirat es aris indoetchim tskhorebi kristiani sadus singar singi romelits esegi evropashi chavizda da kadagebda da ik ambobda ro me va indoetidan mravali kerpebis kveqnidan chamovedio da megonao ro ak me nakhavdi evropashi kristianul paseulobebs anu nakhavdi ieso kristes taqvanistemas gansakutrebuls asem smenodao evropasi magra me nakheo ak agmartuli sastikim kerpio es aris egoizmi anu sakutari tavis მომსახურება. Ისე რომ აი ეს კერპი დღევანდელ დღესაც გვაქვს საბრძოლველი და წმინდა გიორგის ვევედრები ჩვენ ყვეთა განმათავისუფლებელო, გლახაკთა ხელისამპყრობელო, სნეულთა მკურნალო და ეს არა მარტო ფიზიკურ ტყვეობაზე, არა მარტო ფიზიკურ სნეულებაზე და სიგლახაკეზია საუბარი, არამედ სულიერზე. Ჩვენ ყველანი ტყვენი ვართ, ჩვენი ცოდვების, ვნებითი მიდრეკილებების, ჩვენ ყველანი გლახაკნი ვართ, რადგან არა გვაქვს შესაძლებლობა რომ გაუმკლავდეთ ჩვენში tu ჩვენს გარეთ არსებულ ხილულ თუ ხილავ ბოროტებას ჩვენ ყველანი სნეულნი ვართ დაუძლურებულნი ჩვენი ცოდვით ჩვენი აი ამ ესეთი ცოდვითი მიდრეკილებებით და ისე რომ წმინდა გიორგი შეწევნა ერთმანეთის მილოცვა ეს გვჭირდება რომ წმინდა გიორგი შეწევნა მეოხება უსურვოთ ერთმანეთსო წმინდა გიორგი ის თვისაც რა იყო რაც იყო მნიშვნელოვანი ღმერთი ღვთაებრივი ფასეულობები ღვთაებრივი ღირებულებები სულიერი მცნებები აი ამის შესრულებისთვის მოგხსეს ძალა და მადლი ღმერთმა მისი ლოცვით და მეოხებით ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოგილოცავთ დღევანდელ დღეს გიორგობას და გამშვიდობებით